სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი განმხური სკოლას ესტუმრა და საჩუქრად 2000-მდე წიგნი გადასცა. ლევან ყიფიანთან შეხვედრისას სკოლის მოსწავლეებმა და მასწავლებლებმა მინის არსებული პრობლემების შესახებ უამბეს და დახმარების პირობაც მიიღეს. დაიბადა იდეა იავნანაში, ფონდში, იავნანაში, სადაც გაჟრერდა, რომ განმხური საშუალო სკოლას არ გააჩნია ბიბლიოთეკა. Да, спичема, страп да ицкес ам идеис განხორციელება, როგორც ხედავთ, უკვე დაახლოებით 2000 წიგნი ჩამოუტანეთ ბავშვებს. ჩავატარეთ საქველმოქმედო აქცია, რომელიც ფარგლებში დაახლოებით 2000-მდე წიგნი გადავეცით სკოლას და ვფიქრობთ, რომ მსგავსი ღონისძიებები აუცილებლად გაგრძელდება. დღეიდან უკვე ფუნქციონირებას დაიწყეს ბიბლიოთეკა. 2000 წელი წიგნი გადმოგვეცა. წიგნადი ფონდი დიდია ბიბლიოთეკისათვის, ძალიან დიდია და მადლობელი ვართ იმ ხალხის, ვინც ეს გაგვეცა.